ხელში შეგიძლია დაიჭირო, ძალიან რო არ გაწვალოთ ბეკა. თუ გესმით ჩემი ხმა, თქვენი სათქმელი რა არის? აი ბეკამ თქვა რომ თქვენ იტყვით მთავარ სათქმელს. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა გიხდით ჩართვისათვის. ხმა ისმის? დიახ, დიახ ისმის. კი ბატონო, ანუ ჩვენ პარლამენტის უკან ვიკრიბებით 28 რიცხვიდან ყოველდღიურად და ყოველდღიურად გამოვხატავთ ჩვენს პოზიციას. დღეს უკვე ლაზარის სასამართლოდან გვივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 20 ივნისს ჩავნიშნოთ ფართომასშტაბიანი აქცია.